მოგესალმებით! კვლავ მარტივი რეცეპტების არხიდან. დღეს მოგიტანეთ უგემრიელესი შავი ქლიავის ჯემი, რომელიც აუცილებლად უნდა მოამზადოთ. შინაურულზე არის უამრავი სხვა ჯემის და მურაბის რეცეპტი სპეციალურ ალბომში კონსერვები. მაშ ასე, პირველ რიგში შავი ქლიავი დავკურკოთ. კურკის ამოცლის შემდეგ ავწონოთ. 1 კილოგრამ ქლიავზე დავასხათ 100 მილილიტრი წყალი და შემდეგ დავადგათ ცეცხლზე. ვადუღოთ 30 წუთის განმავლობაში, ხოლო შემდეგ კი გავაცივოთ. აუცილებლად გავაცივოთ და მხოლოდ შემდეგ დავაბლენდეროთ. თუ ბლენდერი არ გაქვთ, შეგიძლიათ უბრალოდ საწურში გაატაროთ. შემდეგ დავამატოთ 1 კილოგრამ ქლიავზე 500 გრამი შაქარი და ერთი სუფრის კოვზი ძმარი. შემდეგ კვლავ ვადუღოთ 15 წუთის განმავლობაში, დროდადრო მოვურიოთ, რომ არ მიგვეწვას და შემდეგ ცხელივე ჩავასხათ სტერილიზებულ ქილებში და მოვხუფოთ. შევფუთოთ გაცივებამდე და უგემრიელესი შავი ქლიავის ჯემიც მზად არის. შინაურულზე არის შავი ქლიავის ცუკატების და ჩირების რეცეპტებიც, რომელიც აუცილებლად უნდა სინჯოთ. დღეს ამით გემშვიდობებით. მადლობა რომ გვიყურეთ. მომავალ მარტივ რეცეპტამდე.